čia pasiba, mums tas esūnė baės, elekcija visi, zalėm iš nulonė, sugodat adamianis atvis, tarnam bedrovė adamianis atvis, romelic, šešiam tkvoši, zalėm endo po psikologijas, da zūkšiam tkvoši, satyro da sasargė blocaris. Sugodat vi čia pasiba, adamianis gan sakutari tavišė, cnų bis auci, da blobazėc mianišnėms. Našem tkvoši, čia gulia, čia še vokas od sakutari tavi, hulotim šiam tkvoši, tu še vicno sakutari tavi, skolo še ican tavi še, niče gide uzoresi filosofi uri tezisia, რომელიც სენტენცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქრისტიანობაში გასმაროთქواس. მეცაც ვიტყვით, მინა მამათა სწავლებით, ეკლესიის სწავლებით, სასაკუთარი თავის შემეცნების გარეშე ადამიანს ძალიან გაუჭირდება, რომ იყოს ნამდვილი და სწორი ქრისტიანი. აი როგორ ხდება ეს ქრისტიანობაში, რომ ადამიანს ერთის ხრივ ქონდეს ადეკვატური ახმა საკუთარი თავისა, სიმდაბლისკენ ისწრაფოდეს, შესაბამისად თავის მანკიერებებს კარგად ხედავდეს და ამავე დროს თან კომპლექსები არ შეიძინოს და ფსიქოლოგიურად არ დაზიანდეს. როგორ ხდება ეს ქრისტიანობაში? სწორედ ამას ეძღვნება ჩვენი ლექციას, ჩვენი შეხვედრას და ვფიქრობ, ეს ძალიან საინტერესოა. არა მარტო ჩვენთვის, ქრისტიანებისათვის კიდევ ერთხელ შევეხოთ ამ თემას, რომელიც პრაქტიკული თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანია. არამედ ეს სასარგებლო ეკლესიისაგან შორს მყოფი ადამიანებისაგან, რომლებიც არ იცნობენ ქრისტიანობას და ხშირად მითოლოგიური აზრებით იკვებებიან ქრისტიანობის შესახებ. ქრისტიანობა გაცილებით ღრმა არის, გაცილებით უფრო გულში ჩამწკომია, ადამიანისათვის სარგებლის მომტანი, სიკეთის მომცემი, ვიდრე შეიძლება თქვა ეკლესიისაგან შორს ყოფ ადამიანს ეგონოს, ქრისტე შეგვეწიოს.